მოგესალმებით. ჩვენ უკვე გავიარეთ TCP და UDP პროტოკოლების ფუნქცია მოვალეობები და მუშაობის პრინციპები მეოთხე გაკვეთილში დეტალურად. თუ არ გახსოვთ, აუცილებლად ხელახლა უყურეთ. ახლა გავიაროთ TCP-ს და UDP-ს სათაურები. როგორც უკვე არაერთხელ ვახსენეთ, სესიის ლეიერიდან მიღებულ ინფორმაციას, ანუ აი ზემოდან წამოსულ ინფორმაციას, TCP ამატებს, TCP პროტოკოლი ამატებს სათაურს და ეს ყველაფერი ერთიანად ხდება სეგმენტი. ანუ აი ეს ემატება TCP სათაური და უკვე აი ამ მთლიანს TCP სათაურს და ზემოდან მიღებულ ინფორმაციას ერთად ეწოდება სეგმენტი. ხო, ნახოთ, რისგან შედგება სეგმენტი. ჯერ ვიტყვი, რომ TCP ჰედერი არის მთლიანად 20 ბაიტი, ხოლო თუ ველში, აი აქ თუ ველში option რამე ინფორმაცია წერია, მაშინ 24 ბაიტი, მაგრამ როგორც წესი ის ცარიელია. თუ ჩვენ ვიყენებთ მეორე დონეზე ethernet პროტოკოლს, რაც უმეტეს შემთხვევაში ეცეა, სეგმენტის ზომა იქნება 1460 ბაიტი, რასაც ემატება TCP ჰედერის 20 ბაიტი, ეს მთლიანი ჰედერი 20 ბაიტი და IP ჰედერი, რომელსაც შემდეგ გავივლით 20 ბაიტი ჯამში კი იქნება 1500 ბაიტი. ხა დაუბრუნდეთ ჰედერს. პირველი და მეორე ველები ესაა გამგზავნის და მიმღების პორტის ნომრები. პორტის ნომრებზეც ადრე ვისაუბრეთ. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორც ანუ ესაი მეოთხე დონის მისამართები, ანუ პორტის ნომრები წარმოვიდგინოთ, როგორც მისამართები. მის საშუალებით განისაზღვრება, თუ რომელ პროგრამას ეკუთვნის მიღებული სეგმენტი. შემდეგი ესაა თანმიმდევრობის ნომერი. ჩვენ ვიცით, რომ TCP-ს ზემოდან მიღებული ინფორმაციის ნაკადს ნომრავს და ყოფს სეგმენტებად, რათა თავიდან აიცილოს შეცდომები. სწორედ საწყისი ბაიტების ნომერი იწერება ამ ველში. შემდეგი ველი ესაა დადასტურების ველი. როცა მიმღები მიიღებს მაგალითად რიგით 1377 ბაიტს, იგი ამ ველში წერს გამოუშვი შემდეგი, ანუ 1378. შემდეგი ეს არის თვითონ ჰედერის სიგრძე. როგორც აღნიშნეთ, თუ ოფშენი ცარიელია, ანუ აი ეს ველი აი ამ ველში თუ არაფერი წერია, მაშინ ჰედერის სიგრძეში ეწერება 20. თუ მანდ კიდე თუ ოფშენში რამე წერია, მაშინ აქ იწერება 24. შემდეგი არის დარეზერვებული ბიტები, რომელიც დღეს არ გამოიყენება და შესაბამისად იქ ნული წერია. შემდეგი არის ფლეგს, ანუ დროშები, სადაც წერია ინფორმაცია TCP კავშირების ტიპზე. მაგალითად, თუ SYN წერია, აი ეს SYN, რომელიც გავიარეთ, SYN ფლაგის დროს კავშირის დასამყარებლად გამოიყენება. თუ RST წერია, მაშინ კავშირის პრესიერად გაწყვეტა იგულისხმება და ასე შემდეგ. შემდეგი არის Windows size-ი, აქ წერია ინფორმაცია, თუ რა ზომის ინფორმაციის მიღება შეუძლია მიმღებს. შემდეგი არის ხო, შემდეგი არის საკონტროლო მოცულობა checksum. იგი ადარებს გაგზავნილ და მიღებულ ინფორმაციის ზომას და თუ არ ემთხვევა, მაშინ სეგმენტი ნადგურდება. urgent pointer, ეს ანუ ურგენტული ველი, ესე ვთქვა, ურგენტული ველი, სადაც სასწრაფოდ გადასაცემი ინფორმაცია წერია. თუ ამ ველში რამე ინფორმაცია, მაშინ აუცილებლად ამის შესახებ ფლაგშიც იქნება ერთი ველი გამოყოფილი და მითითებული ამის შესახებ. შემდეგი, როგორც ვთქვით, ოფციების ველია, სადაც შეიძლება ეწეროს ესეთი ინფორმაცია, თუ მაგალითად რა სიდიდის სეგმენტის მიღება შეუძლია მიმღებს. და ბოლოს ეს არის data, ანუ სასარგებლო ინფორმაცია, რაც ზედა ლეიერებიდან
წამოვიდა ამ შემთხვევაში session layer-დან, რაც მიეწოდა TCP-ს. აი ეს წერია აქ. რა შეიძლება UDP-ს ამ შემთხვევაში ველები საკმაოდ ცოტა გვაქვს. მიღების და გამგზავრების პორტები. ჰედერის და მონაცემების სიგრძე და მთლიანი სეგმენტის ჯამი, ნუ ბოლოს რა თქმა უნდა ახაც data. ასევე აღსანიშნავია, რომ პორტები შეიძლება იყოს 1-დან 75535-ის ჩათვლით, ხოლო აქედან პირველიდან 24-მდე მოიხსენება როგორც well-known პორტები, ანუ კარგად ცნობილი პორტები და სავალდებულო ეს პორტები აუცილებლად ზეპირად ვიცოდეთ, რომელი რას ნიშნავს, რაც ამ სლაიდზეა მოცემული. თუმცა ხო, რაც მეტი ეცოდინება ზეპირად, მით უკეთესია. ამ ვიდეოში სულ ეს იყო. გაეცანით მითითებულ მასალას, აუცილებლად წაიკითხეთ დროებით.